100 დოლარია ნიშნული, ასევე ახალი სასაზღვრო პაკეტი, რომელიც ვინც არ მუშაობდა, ვისაც პენსია არ აქვს. და მე გარდავალ. ერთი წუთი და ერთი წუთში ამოხდა ხალხს სული. რასაც ლაპარაკობ, ყველაფერ ტყუილ ლაპარაკობ. მართალი რა თქვა. არ შეეშალოს მთელი. ხალხი არ მომოსულიყავი აქ. მართალია არაფერი არ გიგებთ ჯერ. არაფერი. არაფერი, ხო, ხალხო. ხო, სწორი ეს. მართალი არაფერი არ გიგებთ. გიორგი, მე ვიცნობ გიორგი, შენ ხომ იცნობ? ხომ იცნობ? მერე დავაცადე ადამიანებო რა გაგაცნობ გიორგი? თუ არა ძალით თუ არა მოუყვანიხარ. ჩემი ქმარი აფხაზეთის ომში არ არის ნამყოფი შენ. კი არის. არის? კი, კი. თავდაცვის სამინისტრო და რატომ მომიუტანა? ზურამ რა იცის ახლა მაგას? ზურამ რა იცის? ზურამ ხო არ იცის? რომ გითხარი მიიტანეთ იქამდენ ხო? კი, მივიტანეთ, გაგზავნეთ სამინისტროში და მოვიდა არ არის აქ გატარებული. 10 წელიწადია ვერ გარკვიეთ? მე რატო უნდა გავარკვიო ქალბატონო? ქალბატონო, უნდა იყო. ქართული სამივარ სახლში სამივარ მუშევარი შემოგევ. ეხლა აქედან მოსასმენად მიცალია მე. და ვინ დაგპატიჟავს მე? ვინ დამპატიჟა? ვინ დაგპატიჟავს? მოვიდა რომ ვინ დაგპატიჟათ რომ შენ მაინც გითხრა გაჭირვება ესე იგი გაქვთ იმედი ჩვენი და ამიტომ მოხვედით. თუ არა გაქვთ ვინ დაგპატიჟათ ქალბატონო? არა მაქვს იმედი, ვინ დაგპატიჟათ დიდი ხანია არა მაქვს იმედი. ვინ დაგპატიჟათ რომ მოხვედით ქალბატონო? ჩემმა გაჭირვებამ რომ ესე იგი გაქვთ იმის იმედი რომ მოგიგვარებთ რაღაცას, ხო? თუ გაქვთ ამის იმედი ვისაუბროთ, თუ არა გაქვთ ამის იმედი. მოვლე. გასაგებია. გასაგებია ქალბატონო. გასაგებია. ყველას შეიძლება ქონდეს ჩემ ქმარს უნდა ქონდეს. სამშობლოსთვის იბრძოდა შემოგევლე, სამშობლოსთვის. მანეთი შემოსავალი ხო უნდა ქონდეს ჩემ ოჯახს. ეთანხმები. ცოტა მადლობა თუ გერიგებ მაგას. რამდენია იყო შენი ეს? მერე ეს ზღაპარი წყება რა ეს შეიძლება? ზღაპარი აბა რა. ორი წია, სამი თვეა შვილი არ მინახია. დაწერილი აქვს ფურცელი რომ მოგიწვეს ეხლა შენ აქ პრეტენზიები შენ კარგად ხარ. მე ხო არა მაქვს შემოგელი. შენ ხო იცნობ მე ხო მიცნობ? ვიცნობ, მერე რა არის? რა მაგნაირი შემთხვევა მოიცა, მოიცა. არ წამოგვიყენა მაშინ მოგეხმარება. რა წყნარი, რა წყნარად გელაპარაკე შემოგევლე და არ გელაპარაკე. არ ლაპარაკ. ძალიან გაინტერესებს. ძალიან დაღლილი ვარ ამ დაპირებებით. რისთვისა ვარ წასული მე აქედან? იმისთვის რომ ესე უსულგუნო ხალხი ხარ. დემოკრატია სადაც არის ვიცი მე. დემოკრატია იქ არის. გადაიღეთ სხვა რამეს იქიდან, გადაიღეთ. ქალბატონო, მომესმინეთ. რატო არ იღებთ სხვა რამეს? ასე ცხოვრობ ხალხ? მე აქედან ჩასული 40 წლის სტაჟი. მოისმინე ერთი წუთი. რატომ მიკვირიქეთ? მომისმინე. რატომ მიკვირიქეთ? წასული ვარ. ორი კაპიკისთვის არა ვარ მე წასული. წავედი იმისთვის რომ აქ მე ვერ მიმკურნალებდი. რომელ წელში წახვედით? სამი ოპერაცია მაქვს გაკეთებული. მაგრამ სულ ყველაფერი რომელ წელში წაბრძანდით? რატო არ ედრებით მაგითი? რატო სხვა რამეს არ გადმოიღებთ ამერიკის? ქალბატონო, რომელ წელში წაბრძანდით? რომელ წელში რაც წავედი, ჩემი საქმეა ისა. სწორედ რო აირია საქმე, მაშინ წავედი. შენი სანეები რომ მოვიდნენ აქ. იღრიჯენ. დაინგრა და ძნელი. არა, უზნელია. არა. გამგებელს ასე ამდენ არა. მე რაც მithქვი, ერთი წუთით მოიცა. რა აგორდინა? რამი მეორე, რა ტრაქტორს 30 ლარს რომ მივცემ დახვლაში. არ უნდა აკადრებიო. აბა უფასოდ ვინ დაგიხნას ტრაქტორი? არა, უფასოდ. მერე უფასოდ ვინ დაგიხნას? მერე შემო რაში გადაიხადე 30 ლარი? რაში გადაიხადე? რამდენი მეტრი? 1000 მეტროზე. 1000 მეტროზე 30 ლარი გედი. და რამდენი უნდა გადაგიხადო შენი აზრით? ა 2500 რამდენო გედება? რამდენი უნდა გადაგიხადო თქვენი აზრით? ვაუჩერი ქონდა? 100 ლარი გედი. ვაუჩერი ქონდა? 2000 ვაუჩერი ხო ქონდა? ვაუჩერი რამდენი დახანე? რამდენში გამოვიყენე? 1700 მეტი. 1700. კი, ასე კი, ან 1700 მეტი დახმარება. ჯანდაცვაზე. ხალხს ოპერაცია გაუკეთე. როცა ვედი სააკაშვილის ხალხ. ილაპარაკე. რა იყო რა როცა ვედი ასე მითხრეს, მე ქუდი შეიბრუნეო, თუ იმ კაცმა არ გადაგირიცხა შენი ფული, შეიბრუნე ფული ქუდი სახლზე წად სახლში. ეს მითხრა. კი ვედი მთხოვე. რამდენ წლის ბრძანდება? 45 წლის. შენ ახლა წელს ახლა 45 ხო. წელს ვერ ვაძლევ. გადამირიცხა 12000 ლარი. იმან გადამირიცხა 12000. იმას უარა, მოდიოდი რა მადლობას ვეუბნებით კაცო იმ კაცს, ხო არ ვაგინებ. რა არის ამ ოპოზიციის გაკეთებული? გზა არის, სკოლა არის, ხაზი არის, თუ რა არის? ვინ ოპოზიცია? სად? ხო. სად? საჩქერი? აქ ორგულში. საქართველოს საჩქერია მართლა? ორგულში, ორგულში რა არის? სკოლები შენდება, გზები კეთდება, ყველგან კეთდება. თუ საავადმყოფო გვაქვს. ჩვენ ეს საავადმყოფო 100 საავადმყოფოა შენდა ამ წელიწადში მთელ საქართველოში. 50 კიდე შენდება ყველა რაიონში, ყველა რაიონში. საჩხერეში. ბატონო, მომისმინეთ ერთ წუთი. რაც გააკეთა ამ კაცმა, მადლობას ვეუბნებით, უმაგრებდი არა ვარ. ეს ბეტონი ვინ გააკეთა? ერთად ვიყავით, ცაცალკე კი არ მოხდები. ცაცალკე კი არ ვიყავით, ერთად ვიყავით. გზა ეგ ბეტონი ვინ გააკეთა? ხო და მერე კაია თქო იმას გეუბნები ლამაზია. აღარ იშლება დრაში კაია მოდი. ადრე ვიყავი. ადრე ვიყავი მე ეგ და ახლა მაგარი. ახლა რა ვიცი მე ახლა სააკაშვილი არაფერი გოუკეთებია. უი ზაგას ლაპარაკობ. ისე მაეთქი 10 გავაკეთებ, 10 გავაკეთებ. 10 გავაკეთებ. 12 წელიწადი არაფერი გოუკეთებია, 10 გაკეთებ რამე ისია შენდნენ ესენი. 10 აბა გაკეთო რამე. მაქვს ავადმყოფობის მესიე. ხო, 70 წელს ვერ გავზადეთ რა, მაგრამ ვერ გაიცადღები ეს წელში. რატო? 2003 წელში რამდენი ქონდა? 2003-ში რამდენი ქონდა? 2003-ში არც ერთი არ ქონდა, კარგად ვიყავი, მაშინ რომ ვიყავი. თქვენი არ მინდა არც ერთი არ მინდა. მე მესმის ეს გაჭირვება, მაგრამ თანდათანობით ყველაფერი 50 თვეში 50 თამაში ხუმარი. დახმარება მე არა მაქვს სახლში. ეს არ დაიზალა. დახმარება მე არა მაქვს სახლში. არაფერი. არაფერს არ ვუღებულობ დახმარებას. არაფერ დახმარებას არ ვღებულობ. არაფერ. ხო იცი მესადზე. არაფერ დახმარებას არ ვღებულობ. არ მაძლევ. ის აკაკო ის მასე გამოიხედე. აი, აგერ აინტერესებს. მე მინდა ერთი სიახლე მინდა რო გითხრათ ცოტა ისეთი რომ ყველასთვის რო მიწების რეგისტრაციები თუ გაინტერესებთ და ყველას აქ რაღაც ქონება სახლში, რომელიც დაკანონება ძალიან ძვირი ხდება, ძვირია ახლა 300-დან 400 ლარამდე საჯარო რეგისტრებში. ჩვენ ახლა ხელშეკრულება მთავრობამ გააფორმა ერთ-ერთ ფირმასთან და მოვლიან სახლებში და მე რა ქნა რითი მიეცება გოგო ხო გაგირეგისტრირებენ ყველას მოვლიან სახლებში, აზომავენ და ფული არ გექნებათ ამაში გადასახდელი არ არის, ყველა მოვლიან. დავიწყეთ უკვე ჭალის თემში, ყველა თემში შევლიან და წელს მოვრჩებით სულ ყველას ამას. გაგირეგისტრირდებათ ყველაფერი. რამდენ ოჯახშია? ერთი კაი უბანი არის. რადმე ბავშვები საკაჩაო რა. მე უყიდოთ წისმილები რა ისე. უყიდოთ გაისა. მთელი ოჯახი. მე 2002 კილომეტრი მაინც. გაისათ, მერე გაისათ, სხვა იქნება კი. გაისათ, ხო, გაისათ. რამდენი წელიწადია ასე რომ გვეუბნები რამდენი? წამოიღეს ნახევარი არა. თევზ ხო უპირისპირ ასე ვერ ვლაპარაკობ. შემოწმებელი რომ მოვა ნახოს. ჩვენ მას არ ვყოფ ყველა ჩვენ კი უფასოა ყველაფერი, მაგრამ უფასო არაფერი არ არის. მთავრობა იხდის ამაში ფულს და მერე ამ ფულის ხარჯვას მოიკითხება მთავრობა. ეს ცოტა შეიძლება თვითონ თვითონ იქ მე მიწა მაინტერესებს ახლა მიწები თვითონ მოვლია ეს არაფერ შუაში არ არის. მთელ საქართველოში ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციამ მოიგო ტენდერი და შეგვიყვება თავად მოვლიან ყველგან სახლებში აზომავენ ამას და მიიტანებენ რეესტრში და რეესტრი მერე დააკანონებენ. ახალიაო. მთავრობის პროექტი. დიდი იმედი დაიწყო უკვე მაგი და ყველგან შევლიან ყველა ოჯახში. ნელ-ნელა ერთბაშად ხო არის ყველაფერი. მოყვებიან. დაიწყო ერთი კვირის წინ. იმედი და გაისაგება ეს იმედი. პირველადი დარეგისტრირება ერთხელ დაგერეგისტრირებენ, მოხდება კომპიუტერში. რამდენი? აი, კარგად იყავით, დიდი მადლობა. ჩვენ კიდე მოვალ ყადრებზე. კი, მინდა. აბა კამერების წინ არ მინდა. იმიტომ რომ ჯერ გამგებლის სტატუსი მაქვს. ჯერ ვერ გელაპარაკებ. მოვალ აქ სალაპარაკო. კიდევ და ვისაუბროთ ყველაზე.